საქართველოში პანდემიის გავრცელების და ინფიცირებულ თარაუდნობის მადების პარალელურად ეკონომიკური კრიზისი იმ პრობლემებს შორისა, რაც საზოგადოებაზე ყველაზე მძიმედ მოქმედებს. გაზრდა პირველადი მოხმარების პროდუქტები და მოხალხებს ხარჯი გააზარდათ. რთულ ეკონომიკურ ვითარებაზე საუბრობენ ფინანსისტები. თამარ ედიშერაშვილი აცხადებს, რომ გამოწვევებს, რაც ქვეყანაში პანდემიის გავრცელებამ განაპირობა, საქართველოს ხელისუფლება ვერ გაუმკლავდა და წარმატებით ვერ იმუშავა ვერც ვირუსის მართვაში და ვერც ფინანსურად დაზარალებული მოხალხეების დასახმარებლად. ედიშერაშვილი ამბობს, რომ ვირუსის გავრცელების გამო დაწესებული რეგულაციები არ იყო გონივრული და თანმიმდევრული და ეს ყველა ნაბიჯი არაეფექტური აღმოჩნდა ვირუსთან ბრძოლის კუთხით, რაც ქვეყანაში არსებულ ფინანსურ თუ ეკონომიკურ ვითარებაზე უარყოფითად აისახა. Ჩვენი ქვეყანა პანდემიამდეც ძალიან სერიოზულ ეკონომიკურ კრიზისში იყო. ეს ყოველწლიურად აისახებოდა სავალუტო კურსზე და ჩვენ ხედავდით, როგორ გვიძირდებოდა ცხოვრება კომუნალური გადასახადებით, პირველადი მოხმარების პროდუქტებით და თვითონ ქვეყნის მოსახლეობა პანდემიას შეხვდა უკვე ძალიან ძიმე მდგომარეობაში. ამას დაემატა არასისტემური ხედვა მთავრობისგან, არანაირი ანტიკრიზისული პროგრამა მთავრობას არ ჰქონია, ეპიზოდური სოციალური დახმარებებითსა და ფონდს გასვლა, მაგრამ ბუნებრივია ეკონომიკა ის დარგია, რომელსაც თავის მოტყვება და პოლიტიკური ლოზუნგები არ შველის. ამიტომ მესამე ტალღაც, მეორე ტალღაც აბსოლუტურად მოუმზადებელია ქვეყანა, როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, ისე ჯანმრთელობის სისტემით, იმიტომ რომ ვერანაირი პრევენცია ვერ ხორციელდება წინასწარ, რეგულაცია ცები არის არათანამიმდევრული, არალოგიკური და სწორედ ამიტომ ჩვენ ვართ ძალიან უკიდურესი კატასტროფის წინაშე. Რთულ ეკონომიკურ ვითარებაზე საუბრობენ ბიზნეს სექტორშიც. რესტორატორები აცხადებენ, რომ პანდემიის გავლენა მათ საქმიანობაზე იმდენად მძიმე აღმოჩნდა, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი კვდომის პროცესშია. შეზღუდვების დაწესებასთან ერთად გაზრდილმა ხარჯმა და გადასახადებმა ბიზნესი არათუ ფინანსურ მოგებაზე, არამედ თავის გადარჩენაზე ორიენტირებული გახადა. ბიზნესმენები მთავრობას მოუწოდებენ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა აწარმოონ და ბიზნესის სასამუშაობლად ეფექტური ნაბიჯები გადადგან. ესეთი რაღაც შეიძლება ითქვას. კოვიდამდე მდგომარეობას საერთაშორისო სტატისტიკის მიხედვით არა მარტო ჩვენ, არამედ მსოფლიო დაახლოებით 2025 წლამდე ვერ დაეწევა. კერძო ბიზნესს ახლა ძალიან რთული დროუ დგას და სახელმწიფოს ეკონომიკური პოლიტიკა მიდის იქამდე, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი რეალურად კვდომის პროცესშია. ერთ ადამიანს, ვისაც რამოდენიმე ბიზნესი აქვს, პეროში შეიძლება რამენაირად წონასწორობა იმას შეინარჩუნოს, მაგრამ თუ დაუშვათ ერთი ბიზნესი გაიხრა, მე რასაც წარმოადგენს არესტორნო ბიზნესში, ეს დღეს ძალიან ბუნდოვანია, იმიტომ რომ ისეთი გარემოა ეკონომიკური საგადასახადო პოლიტიკაში ისეთი სიტუაციაა, რომ დღეს ძალიან ძნელია რამე პროგნოზებზე ილაპარაკო. არ ვიცი, სახელმწიფომ ალბათ უკეთ უნდა გაიაზროს, საგადასახადო იქნება ეს ელემენტარულად პროდუქტის შეძენის თვალსაზრისით ვერ ვეწევით ბაზარს. პანდემიით შექმნილი სურთულეების პარალელურად ნათია თურნავა ეკონომიკისა და ტურიზმის სექტორის გახსნის საშუალებებზე საუბრობს. როგორც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა განაცხადა, ეკონომიკის სამინისტრო და მასში შემავალი ტურისტული ადმინისტრაცია იმუშავებს სხვადასხვა ასოციაციასთან, შექმნება სპეციალური სიები რესტორნების, სასტუმრობის, ტუროპერატორი კომპანიების, რომელთა თანამშრომლების უმრავლესობა ნებაყოფლობით, მაგრამ ორგანიზებულად აიცრება. თურნავას განმარტებით ამგზით მთავრობა ეკონომიკისა და ტურიზმის სექტორის გახსნას იწყებს. ჩვენ და ჩვენ სამინისტროს სისტემაში შემავალი ტურიზმის ადმინისტრაცია იმუშავებენ სხვადასხვა ასოციაციასთან, ეს არის ტურისტული ასოციაციები, რესტორატორთა ასოციაცია, სასტუმროების ასოციაციები, იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შედგეს შესაბამისი სიები სხვადასხვა რესტორნის, სასტუმროს, ტუროპერატორი კომპანიის თანამშრომლების და მოხდება მათი ორგანიზებული, ნებაყოფლობითი რასაკვირველია, მაგრამ ორგანიზებული ვაქცინაცია, ჯანდაცვის სამინისტრო ამაში შემდეგ დაგვეხმარება და შედეგად ის ორგანიზაციები, ის კომპანიები, სადაც დასაქმებული პერსონალის უდიდესი უმრავლესობა, რა თქმა უნდა, იმ წესების დაცვით, რაც ჯანდაცვის სამინისტრო რასაც აწესებს, იქნება ვაქცინირებული, ჩაითვლება ეგრეთ წოდებული COVID უსაფრთხო სასტუმროებად, COVID უსაფრთხო რესტორნებად, COVID უსაფრთხო კომპანიებად და ჩვენ ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე, ყველა ჩვენ ხელთ არსებული მარკეტინგული შესაძლებლობით გაუწევთ მათ პრომოუშენს.
Statistik istatistikleri samsahuris monetçilerin 2021 წლის აპრილში წინათვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში 0.9% ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 7.2% შეადგინა.